გელოდება შოთა დილამშვიდობის. მოგესალმებით ბაჩო ხატია, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და როგორც ყოველთვის კვირადილას გიბრუნდებით ჩემი რუბრიკით და დღეს ძალიან საინტერესო თემაზე გვექნება საუბარი. ყოველთვის ჩვენ საუბრობთ დიეტა, ჯანსაღიყვება, რაღაც განტვირთვები, სპეციალური დიეტები, მაგრამ არასოდეს არ განგვიხილია, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიური კუთხით ორგანიზმში რა იცვლება ჭარბი წონის დროს, ან როგორ უნდა შევქმნათ მოტივაცია, როგორ უნდა მოვემზადოთ, რომ ჩვენი ორგანიზმი შევამზადოთ, ასე ვთქვათ, წონის კლებისათვის და ზუსტად ამ თემაზე სასაუბროთ დღეს მოვიწვიეთ არაჩვეულებრივი სპეციალისტი, ფსიქოლოგი, განსაკუთრებით კვები ფსიქოლოგიაში კარგად გარკვეული სპეციალისტი, ქალბატონი ნინო ჩაჩიბაია. დილამშვიდობის, ქალბატონ ნინო. მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოწვევისათვის. დიდი მადლობა. ქალბატონ, ჩვენ ვემზადებით გაზაფხულისთვის. Ну, ამინდი ჯერ ხელს არ გვიწყობს, მაგრამ ვემზადებით ყოველ შემთხვევაში და ამ დროს იწყებს ჩვენი მოსახლეობა აი რაღაცნაირად თვითონ ქმნის მოტივაციას წონის კლებასთან მიმართებაში და მომართვიანობაც უფრო მეტია პაციენტების და აი რატომ იწყება მაინდამაინც გაზაფხულზე ეს პროცესები? დაგეთანხმებით, რომ ამ დროს მომართვიანობა საკმაოდ იზრდება, რადგან მოგეხსენებათ, როდესაც მზის ინტენსივობა ქვეითდება ზამთარში, ხო, ჩვენი ორგანიზმი, ანუ საკვები არის ჩვენი ორგანიზმისათვის საწვავი, შესაბამისად იცვლება ჩვენი ბიორიტმი და ამ დროს გაძლიერებული აქვს მადა და განსაკუთრებით ზამთარში მოვიხვართ ისეთ საკვებს, რომელიც არის ცხიმიანი. ეს ერთგვაროვანი დაბალანსება მიდის ამ დროს, ხო, რადგან ჩვენ ცხელს სჭირდება, რომ შეინარჩუნოს ტემპერატურა. შესაბამისად ეს ფიზიკური აქტივობაც მცირდება. შესაბამისად ეს ნამატი თვალსაჩინო ხდება სწორედ მაშინ, როდესაც გადავდივართ სხვა ტიპის სამოსზე და შესაძლებელია არამხოლოდ თუ თავად აღიქვას ადამიანმა, არამედ გაუმახვილონ ყურადღება და მას გავაკეთებდი, ხო, ეთერში შესვლის წინ ახსენეს, რომ ვალდებულება არის თითქოს, რომ გამოვიყურებოდეთ ესთეტიურად და ეს დავძენდი, რომ ვალდებულება არ არის, ხო, ეს არის ყოველთვის თავად არჩევანი, თუ როგორ გვინდა ჩვენ გამოვიყურებოდეთ და როდესაც გარედან მოდის, ესე ვთქვათ, ამაზე აქცენტი, რომ ეს არის ვალდებულება, განსაკუთრებით მოზარდებში ეს არც თუ ისე სახარბიელოდ ისახება მათ ფსიქიკაზე და სწორედ ეს შესაძლებელია განსაზღვრელიც კი გახდეს მათ მოტივაციაზე, როგორც თქვენც აღნიშნეთ და მოტივაცია რა არის? ეს არის ჩვენი მამოძრავებელი ძალა, რომ განვახორციალოთ ესა თუ ის ქმედება, ან არ განვახორციალოთ. შესაბამისად, თუ რა ქმნის მოტივაციას, ხო, მარსებობს ორი ფაქტორი, ეს არის გარეგანი მოტივაცია ან შინაგანი მოტივაცია. და რა იგულისხმება ამაში? შინაგანი მოტივაცია ეს არის, როდესაც თავად პიროვნებას სურს, უღირს ამის გაკეთება, გააზრებული აქვს თუ რისთვის უნდა იყვებოს ჯანსაღად და გარეგანი მოტივაცია არის უკვე, როდესაც მოდის გარეპირებიდან, ხო, სწორედ თუნდაც სოციალური მედიის საშუალებით, რომ ეს ასე უნდა იყოს და ეს არის ვალდებულება და ეს ნამდვილად არ არის ვალდებულება. აი მოტივაციაზე მინდა ჩაკითხოთ, აი გარეგან მოტივაციაზე. როდესაც თქვა შობელი ეუბნება, მეგობარი ეუბნება, ვიღაცა ბებია, ბაბუა, ასე შემდეგ, აი ეს გარეგანი მოტივაცია რა შეიძლება გახდე, უნდა დაიკო, ასე შემდეგ, რამდენად კარგად და სწორად აღიქმება ორგანიზმი და ხომ არის პროტესტია მოტივაციის მიმართ? დიახ, რა თქმა უნდა, უმეტეს შემთხვევაში მოზარდებში ან თუნდაც დასრულებში არის ის, რომ პარტნიორი, მშობელი, ოჯახის წევრი, მეგობარი შეიძლება შეხვდეთ და თუნდაც ნასტუმროთ, უი, როგორ მოგიმატებია, ხომ? ეს საკმაოდ ცუდად მოქმედებს პიროვნებაზე. შესაძლებელია თავდაპირველად უწყინარმა და ზომიერმა აღნიშნომ, ხო, პირიქით უბიძგოს იმისკენ, რომ რაღაცა თუნდაც დაფიქრდეს, უღირს თუ არა ჯანსაღიყვება, ხომ? და არის თუ არა მზად საკუთარი ჩვევების ჩამოყალიბებისათვის, ხომ? როდესაც ჩვენ მუდმივად ვახდენთ ამაზე აპელირებას და ძალიან ხშირად არის ალბათ თქვენს ხსმენიათ, ხომ? თქვენს კაბინეტში, როდესაც მშობელი ამბობს, რომ იცი, ძალიან კარგი ბავშვია, გადასარევად სწავლობს, მაგრამ ვერაფრით ვერ მოაბა თავი, არა აქვს ნებისყოფა, ვერ ჩადო ძალისხმევა და ძალიან უდისციპლინოა. აბა როგორ ფიქრობ თქვენ, მსგავსი ტიპის ფრაზები იქნება ჩემთვის მამოტივირებელი, იქნება ეს ის მამოძრავებელი ძალა, რომელიც მე შემიქმნის იმ განწყობას, რომ მე უნდა შევცვალო ჩემი ცხოვრების სტილი. ეს მხოლოდ ზეგავლენას მოახდენს იმ პიროვნებაზე, რომ
მან თავიდან აირიდოს ეს ნეგატიური კომენტარები. შესაძლებელია, რა თქმა უნდა, დაიწყოს, მაგრამ ეს არ არის მისი სურვილი. ეს მისი სურვილი არის მხოლოდ, რომ ან აირიდოს ესეთი კომენტარები, ან დაიმსახუროს მოწონება. შესაბამისად, ბოლომდე არ ძალუც უკვე პიროვნებას იმის შესაძლებლობა აღარ აქვს, რომ ბოლომდე მიიყვანოს საქმე, რადგან აქ საუბარი კი არ არის მზად ვარ თუ არა, მე ჩავიწყა სხვა სამოსი, ხო? და მომემზადო ზაფხულისათვის. აქ უნდა გააცნობიეროს პიროვნებამ, რომ უნდა შეიცვალოს ცხოვრების სტილი. ჩამოვიყალიბოთ ახალი კვებითი უნარჩვევები და კარგად გაიაზროს თუ რისთვის არის ეს პიროვნება. აი, რა მესიჯები, რა სიტყვებით წავახალისოთ, რომ მოტივაცია შეუქმნათ ჩვენს ახლობელს, მოზარდს თუ ოჯახის წევრს? უპირველეს ყოვლისა უნდა დავიწყოთ საუბარი იმისთვის, თუ რისთვის არის საჭირო ჯანსაღი კვება, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია, ხო? ჯანსაღი კვებისთვის, ესე ვთქვათ, რომ ჩვენი პირველი გამოცდილება საკვებთან არის ყოველთვის დადებითი. ანუ როდესაც ბავშვი ჩდება, ეს არის უდიდესი სტრესი, ხო? ცხოვრების ეს ითვლება ესე, რომ ცხოვრების განმავლობაში პიროვნებას ყველაზე დიდი სტრესი გაჩენის დროს ენიჭება. და რა ხდება, როდესაც ბავშვი ტირის? პირველი ქმედება, რაც განხორციელდება, ეს არის, რომ მიყავ დედასთან და დედა იწყებს კვებას. ნახეთ, კვება ამ დროს იძენს უკვე არ ემოციურ ფონსაც, ხო? ბავშვს აქვს უცხოფრთხოების განცდა, სითბოს განცდა, მოვიდა უკვე ისევ დაბრუნდა, ასე ვთქვათ, ნაცნობ გარემოში, სხეულისამებრ. დაკმაყოფილდა, მისი შიმშილის მოთხოვნილებაც დაკმაყოფილდა და გაუმკლავდა სტრესს. ამგვარად, ჩვენი პირველი გამოცდილება კვებასთან არის უკვე სტრესთან გამკლავების სტრატეგია. შესაბამისად, ჩვენ თუ გვინდა დავიწყოთ სწორი კვება, პირველ რიგში უნდა ჩავეძიოთ, არის თუ არა ჩვენი კვება ემოციებთან კავშირში. ვიყენებთ თუ არა ჩვენ კვებას მაშინ, როდესაც გვაქვს ნეგატიური ფიქრები, ნეგატიური ემოციები, ხო? შეიძლება იყოს თუნდაც მოწყენილობის განცდა. ის ოქს მადაო უძლიერდება. დიახ, არის თუ არა ეს მოწყენილობის განცდის გადასაგორებლად, არის თუ არა ეს შიშების, ბრაზის, შფოთვების გადასაგორებლად, ჩაშახშობად ესე ვიტყოდით, თუ არის ეს ჩვევა, ხომ? თვითონ კვება არის ჩვევა, დასწავლილი ჩვევა. შესაბამისად, თქვენ თუ ახლა კითხავთ თქვენს გარშემოყოფებს, ჩვენ მივყავს ბავშვები კინოში და ისინი მიირთმევენ ბატიბურს, ხომ? ნახეთ, რა ხდება ამ დროს, ყურება უკვე ასოცირდება კვებასთან. და ძალიან ხშირად არიან ალბათ თქვენი პაციენტებით, როდესაც აღნიშნავენ, აი, ვერაფერს ვერ ვაჭრობთ ბავშვს და გვიწევს ჩართვა მულტფილმების. შესაბამისად, ბავშვის ყურადღება არის მულტფილმზე და კვება მიდის, ხორცელება ავტომატურად გაუთვითცნობიერებლად, აღარ უსმენენ ორგანიზმში, შიარში არის თუ არა ეს საკმარისი და ზუსტად ამ ჩვევას უკვე გადმოიტანენ დასრულობის ასაკში, რაც იწვევს ჭარბწონიანობას, რადგან უკვე არ ხდება კვება მიზნობრივად. კვებას ვიყენებ ნეგატიური ემოციების ჩასახსნელად, არის უკვე ჩვევა ჩამოყალიბებული, არასწორად იმთავით, რომ კვება განხორციელებულია რაღაცის ყურებასთან ერთად და რა თქმა უნდა, ჩვენი ყურადღება იქით რო არის, უკვე ვეღარ აღვიქოთ თუნდაც ნაკროვანების შექმნას, ზომიერების განცდა აღარ გვაქვს. დია, დია. აი, ფაქტს აქვს სტუმართან, შენ სტუმართან. მაინტერესებს, რამდენად არის ცნობიერება ამაღლებული, რამდენად არის მომართვიანობა თქვენთან დიეტის დროს ფსიქოლოგთან, რომ გავიაროთ კონსულტაცია, როგორ დავძლიოთ ეს სტრესი, ზოგადად იდენტიფიცირება ხდება თუ არა ადამიანების, რომ პირველ რიგში ფსიქოლოგიური ამბავი შეიძლება იყოს კვების, ასე ვთქვათ, აშლილობას, დარღვევა, ვერ მოყვანა თავის იმ რეჟიმში, რომელიც საჭიროა სწორი კვებისა თუ დიეტის დროს. და რამდენად არის ცნობიერება ამაღლებული ზოგადად ჩვენს ქვეყანაში ამ მიმართულებით? ვიტყოდი, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში საკმაოდ ამაღლდა ამ კუთხით ცნობიერება და უმეტესწილად ჩემთან გადმომისამართება ხდება უკვე სპეციალისტების მხრიდან, ენდოკრინოლოგების მხრიდან, რომელიც ამოიცნობენ, არის თუ არა ეს, აქ გვაქვს თუ არა მოტივაციის ნაკლებობასთან საქმე, თუ აქ არის კვებითი დარღვევა უკვე, ხომ? იმიტომ რომ კვებითი ქცევის დარღვევა სხვა რაღაც არის და კვებითი აშლილობები, ეს უკვე არის მენტალური ჯანმრთელობის პრობლემა და ეს უკვე არის დიაგნოზი. და სხვადასხვა გვარად მიმდინარეობს, თუმცა ყველა კვებითი ქცევის ფუნდამენტური დარღვევა არის ის, რომ ხდება ემოციებთან ასოცირებული კვება, გაუთვითცნობიერებული კვება და კვების არამიზნობრივი გამოყენება.
Yeah, I know that, but just it was a lot of celebration. That კლების პერიოდში ვართ, რამდენად არის აუცილებელი პაციენტს რომ დავეხმაროთ კლებაში და მოტივაცია რომ ამაღლებული იყოს თან შევაჩვიოთ. გარკვეულწილად ხო დიეტაც რაღაც ცხოვრების სტილის ცვალებადობა და სტრესული სიტუაცია და ამ დროს აი ფსიქოლოგის ჩართულობა და როლი როგორი არის კლების პერიოდში. ვიტყოდი რომ მნიშვნელოვანია, რადგან მათი მთლიანი ცხოვრება იცვლება და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის საკმაოდ სტრესული. ამიტომ ზოგიერთ პიროვნებას შეუძლია რომ უმალვე შეცვალოს თავისი უნარჩვევები და ჩაერთოს ესე ვთქვათ ამ ახალი ცხოვრების სტილში, მაგრამ ზოგიერთ პიროვნებას უჭირს ამის განხორციელება. ხო, შესაბამისად, აქ უკვე ჩვენ ვემზადებით როგორც ემოციურად უქმნით განწყობას, მუდმივად მუშაობთ მის ცნობიერების ამაღლებაზე თუ რატომ არაოდენ მნიშვნელოვანია ჯანსაღეკვება და ეტაპობრივად ვდგავთ ნაბიჯებს და ვამცირებთ ამ შემთხვევაში არ არის ეს ჯანსაღიკვება ერთფეროვანი არ უნდა იყოს, არ უნდა იყოს შეზღუდული, ხო? ჯანსაღიკვების მთავარი მნიშვნელობა ზუსტად ის არის, ეს არის ჯერადოვანი კვება, ნაყროვანების შეგრძნების გათვალისწინებით და ორგანიზმის ვაწვრით იმ საკვებს და იმ ნუტრიენტებს, რომელიც მას სჭირდება. შესაბამისად, ჩვენ როგორც მანქანას სჭირდება საწვავი და თუ არის ის ვარჩევ შესაბამის საწვავს და ეს ურთიერთკავშირშია, როგორც ჯანსაღიკვება და ემოციები ერთმანეთზე ზეგავლენას ახდენს ემოციური კვება, მაგრამ თუნდაც თუ რას ტიპის საკვებს მოვიხმართ, საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩვენს ემოციებში, რადგან ჩვენს ნაწლავებში არის უამრავი მიკრობი, რომელიც მონაწილეობს სინთეზში, ნეიროტრანსმიტერების სინთეზში, რომელიც უკვე ქიმიურ სიგნალებს აგზავნიან ტვინში. ძილის შესახებ, ნაყროვანების შესახებ, შესაბამისად თუ მივაწვდით ჯანსაღ საკვებს, კუჩნაწლავის ტრაქტი არ არის ესეთი გადატვირთული მიკრობები, ნეიროტრანსმიტერებს ასინთეზებენ და ურთიერთკავშირშია, როგორც სწორი საწვავის მოხმარება მანქანის ტიპისათვის, ზუსტად აგრეთვე სწორი საკვების მოხმარება ჩვენი ორგანიზმისათვის. ამგვარად ეს არის ერთობლიობა. კი ბატონო. შოთა, კიდევ ერთი კითხვა მიქნება შეს უმშვენიერეს დომართან. აი მაგალითად მშობლის კუთხიდან მინდა როგ კითხოთ, ხა ჩემ შულს წონის პრობლემა არა აქვს, მაგრამ ჯანსაღიკვების პრობლემა ნამდვილად აქვს, იმიტომ რომ 21 წლის არის და აი მე მგონია რომ ამასახში განსაკუთრებით რთულია რომ დაარწმუნო შვილი რომ ეს სამომავლოდ აფუჭებს საქმეს და შეიძლება ეხლა არ იმატებ, მაგრამ აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა ვიმუშაოთ რომ თქვათ ვერ ხედავს წონის მატებას და ამიტომაც თითქოს ყურად არიღებს და სულ არის ამ ჯანკ ფუდთან ბრძოლა, რომელშიც ჯერჯერობით მშობლები მაინც დამარცხებულები ვართ. ანუ რაც თქვენ თქვით, რომ კომპიუტერთან ჯდომა და აი ეს რაღაცა გაუაზრებელი ხემსების თუ რა ქვია სუსნაობა. დიახ. ჯანსაღიკვების მნიშვნელობა ნახეთ, ძალიან ზომიერად უნდა მივაწოდოთ თვითონ პიროვნებას. მან უნდა გააკეთოს ამის შესახებ არჩევანი და ნამატი ჭარბ კილოგრამებზე ჩვენ არ უნდა გავუმახვილოთ ყურადღება თვითონ ნამატის პროცესზე. ხო, თუ არ არის ეს უკვე დიაგნოზი და სიმსუქნეში გარდამავალი და აზიანებს პიროვნების ჯანმრთელობას, ხო, და აგრეთვე მის მენტალურ მდგომარეობას. ამიტომ ჯანსაღიკვება ხო მოიცავს იმას, რომ ხანდახან შეიძლება თუნდაც მოвихმაროთ ისეთი საკვები, რომელიც არ არის ჯანსაღი. შესაბამისად, აქ ისევ ზომიერებაში არის მოიხმარს პიროვნება, თქო, ყოველდღიურად ჯანსაღ საკვებს და ხანდახან, თქო, 10 დღეში ერთხელ ან თუნდაც კვირაში ერთხელ მიირთმევს სწრაფი კვების ობიექტებში, თუ არის ეს სწრაფი კვების ობიექტები არის მათი ძირითადი შემადგენელი, ასე ვთქო, რაციონის, ხო? ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უნდა გავუმახვილოთ ყურადღება, ავუხსნათ თუ რა იწევს, არა ნამატის სახით, არამედ თუ რა პროცესები მიმდინარეობს ამ დროს ორგანიზმში. თუ რატო არის ეს ესეთი დამაზიანებელი ორგანიზმისათვის, რადგან ახაც დავწერ რომ არსებობს ესეთი კვებითი ქცევის საშუალება, როდესაც პიროვნება ახდენს ფიქსაციას ჯანსაღ საკვებზე და მათი ცხოვრება ორთორექსია, ხო, მათი ცხოვრება საკმაოდ შეზღუდული ხდება. ისინი აღარ არიან სოციალურად აქტიურები, რადგან მათი მუდმივი ფიქრები მიმდინარეობს ჯანსაღ კვებაზე, ფიქსირებული არიან ამაზე, აღარ მიირთმევენ გარეთ, მიირთმევენ მხოლოდ
შინ თავად ამზადებენ, აქვს თავიანთი მომზადების წესები, ქვაბები და ასე შემდეგ და პიროვნება ამ დროს უკვე მათი თვით შეფასება ასოცირებული არის ჯანსაღ კვებასთან. ანუ ისინი ასე ვთქვათ, ამ მოდელს გადმოიღებენ, რომ მე თუ სწორად ვიკვებები, კარგი გოგო ვარ მაშინ, ასე ვთქვათ. საი, აი ზუსტად აი ამ კუთხით მინდა კითხო, ნუცა რომ ყავს ჩვენ პაციენტები, აი რომელიც მსუქნები არიან და ფსიქოემოციურად ძალიან ხალისები არიან გარემოში. მაგრამ როდესაც თავის თავს არჩევიან, ძალიან იკეტებიან, მაგრამ ყავს მეორე ტიპის პაციენტები, რომელიც როგორც გარემოში, ასევე თავის თავთან, აი ამ სიმსუქნის დროს ძალიან ჩაკეტილები არიან. და აი ამ ორ ფსიქოტიპი არ მინდა ვიხმაროს სიტყვა, მაგრამ აი ამ ორი ტიპის ადამიანთან მუშაობა ცოტა სხვა გვიჭირს ხოლმე, იმიტომ რომ ის ამბობს, რომ აი ეს ვინც ხალისია, რომ მე არ მინდა მშვენივრად ამ წონასთან მიმართებაში არ მაწუხებ, შეიძლება სხეულის მას ინდექსი ძალიან მაღალი იყოს, მაგრამ ამბობდეს, რომ მე რა ვიყო ამ წონასთან და პრობლემა არ მაქვს. აი ესეთ პაციენტებთან მიმართებაში ცოტა რთულია ხოლმე ჩვენი მუშაობა, იმიტომ რომ არ უნდათ ასე ვთქვათ წონის კლება და შემდგომში ჯანსაღ კვებაზე გადასვლა. აი ასეთ პაციენტებთან ხომ არ არის საჭირო, რომ ჯერ რამდენიმე სეანსი ფსიქოთერაპიული გავიაროთ და მერე ჩავერთოთ ჩვენ უკვე? დიახ, რა თქმა უნდა, ვიტყოდი, რომ ზუსტად ასეთ პაციენტებთან არის სავალდებულო კიდევ და სასურველი, რომ ჩაერთნენ ფსიქოლოგები და მოხდეს ცნობიერების ამაღლება და კარგად გააიაზრონ, თუ რისთვის ჭირდებათ, რადგან როდესაც არის უკვე ჭარბი წონა, გამორიცხულია, რომ ფიზიოლოგიურად არ აწუხებდეს. ზუსტად ასეთ პაციენტები, როდესაც შემოდიან და თავდაპირველად აგზავნიან იმ მესიჯს, რომ ეს მათი სურვილი არ არის და მათ ეს არ აწუხებს, როდესაც ჩავეძიებით, როდესაც უკვე მოდუნდებიან, ეს მათი თავდაცვის მექანიზმია, რადგან აპირავნებას, რომელსაც აქვს ჭარბი წონა, მუდმივად საზოგადოების თითქოს განხელვის საგანია. სახლში ამაზე უმახვილებენ ყურადღებას, რა თქმა უნდა, გაუმახვილებენ ჯანმრთელობის კუთხით, მაგრამ სამწუხაროდ ამაზე კი არ აპელირებენ, მათ ვიზუალზე აპელირებენ. ამგვარად ეს სტრესია, ხომ? თქვენ მუდმივად რომ იგითითოთ რაღაცა თქვენს ნაკლოვანებაზე, ეს ჩემ თვით შეფასებაზე მოქმედებს შესაბამისად, მე ვცდილობ თავი დავიცვა. ან ავარიდო არ მივიღო ეს, ან ისე მოგაჩვენო თავი თითქოს არ მაწუხებს, თუმცა უმეტეს შემთხვევაში რა თქმა უნდა ეს პიროვნებას ფიზიოლოგიურად აწუხებს და ემოციურადაც აწუხებს, რადგან მუდმივად ესმის ეს ნეგატიური კომენტარები. შესაბამისად, უპირველეს ყოვლისა ვიწყებ და გააზრებას, თუ რისთვის ჭირდება ჯანსაღი კვება და ძალიან ეტაპობრივად მივდივარ დაკ, რადგან ასეთ პიროვნებებს, რომლებსაც სოციალურად კი თითქოს სოციალიზაცია აქვს, თუმცა თუ ჩაეძიებით, ისინი ყოველთვის ცდილობენ არიდონ თავის სოციალიზაციას არ გავიდნენ შინიდან, რადგან ეს არის მათი კომფორტის ზონა და ზუსტად აი ეს პიროვნებები ნახეთ, მარცხად აღიქვავენ თითოეულ ვერ შესრულებულ ნაბიჯს ამ სწორი კვებისკენ და ამ მარცხს, რომელსაც ისინი თავად აღიქვავენ, კიდევ ემატება გარედან სტიმული, ხო, ნეგატიური კომენტარების სახით მათი ოჯახის წევრებიდან. შესაბამისად, ამ იმედგაცრუებას კვლავ იწყებენ საკვებში, საკვებით ჩახშობას, რადგან როდესაც ისინი მიირთმევენ თვითონ საკვებ პროდუქტების, სადმე კი არ აქვს ესეთი სიყვარული, არამედ ამ ეს არის მათი ქცევა და მირთმევის პროცესში ისინი არ ფიქრობენ, ისინი არიან თავისუფალნი ზუსტად ამ ნეგატიური კომენტარებისგან, მაგრამ როგორც კი დაასრულებენ კვებას, მოდის უკვე თვითგვერდის დანაშაულის შეგრძნება, სირცხვილის განცდა, ეს დისკომფორტი და ეს ისევ აბრუნებს ამ წრეში და ეს პიროვნება ბრუნავს მუდმივად ამ წრეში. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღმოვაჩინოთ ის მაპროვოცირებელი სიტუაციები, რომელიც პიროვნებას უბიძგებს არა მიზნობრივი კვებისგან, რადგან ფიზიოლოგიურად დამეთანხმებით, რომ ჯანსაღი კვების დროს, რომელიც არის ჯერადოვანი, არ არის შიმშილის ეპიზოდები, არ არის შეზღუდული და ამოღებული მთლიანად რაიმე საკვები პროდუქტები, თუნდაც ცომეული, ხო? მე ყავს ჩვენ საერთო პაციენტები, რომელთაც ჩართული აქვს როგორც ტკბილი, ზომიერად, მაგრამ მე მარტო პურს ხატიას უკრძალავ, სხვას არავე. დიახ, ძალიან გამიკვირდა ეს კომენტარი ზუსტად ამიტომ აღნიშნე. დიახ, ან ყოველთვის არის ჩართული პური, ტკბილი, ეს არის ჯერადოვანი კვება და თუ ფიზიოლოგიური შიმშილი იქნება დაკმაყოფილებელი, ზუსტად ამიტომ არის მნიშვნელოვანი ჯანსაღი კვება და მიმართვა სპეციალისტთან, როდესაც იწყება კლების პროცესი, რომ ეს ფიზიოლოგიური შიმშილი გამოირიცხოს, უკვე აქ გვაქვს საქმე ემოციურ შიმშილთან.
დიდი მადლობა მინდა გითხრა, თუმცა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ეს თემა საკმაოდ დიდია და ფართოა, რა თქმა უნდა, ესეთ მცირე დროში ჩვენ ამას ვერ ჩავატებთ, მაგრამ პირობას დავიტოვებთ, რომ შემდგომში ნუცა გვეწვევა ისევ და უკვე გვინდა ვისაუბროთ ასევე მეორე პრობლემაზე, როგორიც არის ანორექსიული ცვლილებები ორგანიზმში და საპირისპირო მდგომარეობაში, როდესაც გადავდივართ. ჩვენ კი რა თქმა უნდა ფსიქოლოგების სხვადასხვა სპეციალისტების დახმარებით გირჩევთ რა თქმა უნდა ჯანსაღი ცხოვრების წესს და ჯანსაღი ცხოვრების წესში აუცილებელი არის ხოლმე ჯანსაღი საუზმე და ზუსტად ჩვენი კადში ახლა წარმოდგენილია სოფლის ნობათის პროდუქტი, სადაც ჯანსაღი იოგურტია მოწოდებული, სადაც ზედა ნაწილი, როგორც მოგეხსენება, დაბალკალორიული და ქვედა ნაწილი მაღალკალორიულია, მაგრამ საუზმის პერიოდში შეგვიძლია ეს ორი ფენა შეურიოთ ერთმანეთს და ჯანსაღად ვიყვებოთ. ამიტომ დავიწყოთ ჯამთელი საუზმით, ვიყოთ ჯანსაღები, ჯამთელები და მე ერთი კვირი დაგემშვიდობები.